ასკუთი წლის წინ ქართულმა საზოგადოებამ ამ დღეს დააფუძნა ნამდვილი იმ დროს მოწინავე და დღევანდელი გაგებითაც ევროპული თავისუფალი რესპუბლიკა და დაამტკიცა რომ ერთმანეთისგან დაპირისპირებულ პოლიტიკურ ჯგუფებს და მრავალფეროვან საზოგადოებას აერთიანებდა ეს ჩვენი ქართული ევროპული იდენტობა ის რომ ჩვენ ვართ ამ ცივილიზაციის განუყოფელი ნაწილი და ეს ამბავი სამი წელი გაგრძელდა მხოლოდ იმიტომ მხოლოდ სამი წელი რომ საბჭოთა სტალინისტურ ლენინისტურმა რუსეთმა კომუნისტურმა სისხლში ჩაახშო ეს ჩვენი თავისუფალი რესპუბლიკა და დღეს ჩვენ იგივე გამოწვევის წინაშე ვართ იგივე მტრის მემკვიდრისგან იგივე მტრისგან და დღესაც ქართულმა საზოგადოებამ უნდა დავამტკიცოთ ეს დავიცვათ ჩვენი ევროპული იდენტობა და დავაფუძნოთ რესპუბლიკა რომელიც სამუდამოდ გასტანს ჩვენ ტრადიციულად რუსთაველის ძეგლთან გამოფენით აღნიშნავთ აქ არის გამოფენილი ჩვენთვის მნიშვნელოვანი გზავნილები და ამას გარდა ჩვენი წინაპრების ის გზავნილები, რაც ჩვენს კულტურულ იდენტობას, ეროვნულ იდენტობას განსაზღვრავს. იცით რომ საქართველოს მართავს რუსული რეჟიმი, იცით რომ ევროპის დროშაც კი ჩამოგლიჯეს უკვე და უდროშოთ დროშით ეს არის პუტინისტი რეჟიმი, რომელიც ყველა შემთხვევაში უნდა შეიცვალოს იმისთვის, რომ ევროპისკენ სვლა განვაგრძოთ. სწორედ ამისთვის ჩვენ 28 მაისს ვაკეთებთ აქციას პარლამენტთან საქართველოს პირველი რესპუბლიკის 105 წლის აღსანიშნავად. ჩვენ გვინდა აწმყოზე ვისაუბროთ, რომ აწმყვარი რუსული და იმისთვის, რომ აწმყო შევცვალოთ და ჩვენი წინაპრების ისტორიული ანდერძი მემკვიდრეობა გავაგრძელოთ და ევროპულ ოჯახში თავი დავემკვიდროთ, ეს რუსული რეჟიმი უნდა შევცვალოთ.